გადაიზარდეთ ნებულა. ო სანდრო. დაიწყო ჩაი. აა ვა, შეაშო. ვა, რატო? აი დენა ციმენა და ვისაც აა ეხა ის აქ არ მიდიხა ჭიდაობაზე? აა? მუთხარია წინ თუ არ გინდა დასულა მუთხარი ის ინგას რომ იყავით დასული მე არ ფსარვეთქვი. თუ არ გინდა დასულა თუ დაღლილი ხარ უთხარ ინგას რომ წავედითქო და არ აიღოთ ტელეფონი და გააკეთე ისე რომ ვითომ წასული ხო всё. უნდა არ უთხრა იმას. აი მეთ დაგირეკა მე რომ დამთავრდება ხა იწება თამაში დაგირეკა ჭვიან იყო ხო ზოგიერთები ხო ჩამოყალიბდნენ და დაალიან როლეს ამოდენ ხო ამაზე შეიძლება მაგრამ ჩემს შვილს არა
კამერა არ ყოფნის. ანუ ჩატევა ჯობია კამერა შეჭერა. საფუძ დაბადების დღე ყოფილა. ხო. კალამბერიც. აურე გემიულოც. ფიქრი ხარ რაღაც ინტერესს დამაჟრეო. კი არაფერზე არ გინეკომ ხარ დაბადების დღე ყოფილა. აუ რაი ხარ ეს დიდი მალობა. Ah, yeah,
Ya bir şunu da ver, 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 ver,
მოგესალმები პატრიცია, როგორ შემატკივრებო დღეს ქალაქ ხობში ხობის ცენტრალურ სტადიონზე გამართება საქართველოს ეროვნული ჩემპიონატის პირველი ლიგის გათამაშების 23 ტურის შეხვედრა, სადაც ერთმანეთს შეხვდებიან ხობის კოლხეთი და საფეხბურთო კლუბი გაგრა. გადაცნობთ გუნდების შემადგენლობას. საფეხბურთო კლუბი გაგრა: გაგრელები ითამაშებენ თეთრი მაისურებით, თეთრი შორტებით და თეთრი კედრებით.
ეგ არის ნომერი პირველი ლევან ხეშელაშვილი, ნომერი 4 ლევან ქურდაძე გუნდის კაპიტანი, ნომერი 16 გიორგი ხუმარაშვილი, ნომერი 14 დავით მოსიძე, ნომერი 15 ვასილ ხოსიდაშვილი, ნომერი 2 თორნიკი კიკნაძე, ნომერი 8 გიორგი ვეკუა, ნომერი 20 ბერიკა ბარბაკაძე, ნომერი 11 ნიკა მაგრაქველიძე, ნომერი 6 თორნიკი გაფრინდაშვილი და ნომერი 10 ლევან პაპავა. სადარიგო სკამზე ხედან მეკარე ნომერი 25 მიხეილ ლომსაძე, ნომერი 18 ნიკა ბიბილაშვილი, ნომერი 9 ვაჟა მათიაშვილი, ნომერი 21 ალექსანდრე სარიშვილი, ნომერი 17 რევას კიტიაშვილი, ნომერი 5 კონსტანტინე ხიზანეიშვილი და ნომერი 23 გიორგი ქურდაძე. გეტყვით იმას, რომ წინა ტურთან შედარებით გაგრას შემადგენლობაში ორი ცვლილება. გუნდის მთავარი მწვრთნელი ივანე კაკულია, კაპიტანი მოახსნეთ ლევან ქურდაძე, ნომერი 4. მასპინძლები, ყოველი ფეხბურთელები ითამაშებენ ლურჯი მაისურებით, ლურჯი შორტებით, ლურჯი გეტრებით. ნომერი 77 მეკარე ზაზა გელაშვილი, ნომერი 5 გიორგი გოგენია, ნომერი 40 როინ ონიანი, ნომერი 18 ლევან გოგენია, ნომერი 2 ოთარ ფიფია, ნომერი 7 ბექა ბაკურაძე, ნომერი 6 ლაშა მეფიშვილი, ნომერი 11 ზურაბ ჭანტურიძე, ნომერი 15 ირაკლი გერგაია, ნომერი 14 ვაგნერ ფირცხალავა და ნომერი 9 მანუჩარ ლომაია. სადარიგო და სკამზე ხედან მეკარე ნომერი 12 თენგის ქაჯაია, ნომერი 20 ბადრი ლოლუა, ნომერი 19 გიორგი არქანია, ნომერი 4 დავით რუხაია, ნომერი 8 გიგა წუწუმია, ნომერი 17 ლევან ვარტაგავა და ნომერი 10 გიორგი ჭედია. გუნდის კაპიტანი გიორგი გოგენია, ნომერი 5 თავარი მწვრთნელი გია გურული. მატჩს ემსახურება საშტა ბრიგადა, თავარი არბიტრი აბდულა ბასლეჰლო სირია, ასისტენტები დავით გაბისონია ქალაქი ზუგდიდი, დავით ქურტანიძე ქალაქი სურამი, სადარიგო მსაჯი ტარიელ რუხაია ქალაქი სამტრედია. შეჯერობით აი დაახლოებით უკვე 8-9 წუთი გადაცდა მატჩის დაწყების რეალურ დროს, ეს სამსაათზე დაწყებული იყო შეხვედრა, თუმცა სასრაბო დახმარების ბრიგადა არ არის განაცხადებული სტადიონზე და ამიტომ ჯერჯერობით მატჩის დაწყება ფერხდება. სამწუხაროდ ჩვენ როგორც კი ჩაერთვება, როგორც კი გამოცხადდება სასრაფო და დაიწყება თამაში, ჩვენ ჩავერთვებით რეპორტაჟში.
გამოვიდნენ უკვე გუნდები ინდორზე, ნუ სამწუხაროდ 12-5 გადაცდა მაჩის დაწყებას, დაგვიანებით დაიწყო წყება ეს შეხვედრა, ალბათ დღეს გასამართ შეხვედრებიდან ყველაზე გვიან ჩვენი შეხვედრა იწყება. შევესწრებით რომ მიდაბი ეთერში სხვა სტადიონებზე მიმდინარე შეხვედრების ანგარიშებით შემოგდავაზოთ საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის ვებგვერდზე დაყრდნობით. მაც გაგრა დაიწყებს. საჯი აბდულა ბასლეხოს სასტონის ხმადა შეხვედრა დაიწყო, გაგრამ დაიწყო შეხვედრა. საქმე ისაა რომ ახლა სამი გოლში გადავიდა შეხვედრა და ეს აისახა მიდრის საფარზეც. კარგად ნახავთ თქვენ თავადაც რომ ეკ არის საჯარი მოებში, საკმაოდ დაალახებულია და მე გვაქვს რომ ეს გვაქვს რომ აბდულა ბასლეხო მიდრის საფარი თამაშის ხარისხზე ცუდ გავლენას წარმოადგენს. ლევან კურდაძე თამაშობს ძალიან კარგად. ლევან კურდაძე დაბრუნდა, ორი შეხვედრა გამოტოვა, მან წითელი ბარათი მიიღო ფონის იმერაზან შეხვედრაში, აი პირველი აუტი, რომელსაც მე-40 ნომრით მოთამაშე როინონიანი შეიპოს პირველი აუტი. საკმაოდ კუთხურივით ასწვის როინონიანი აუტს. ნახოთ ჩაწოდება, მოიგერიებენ, დიახ მოიგერიეს შემოფებურთელებმა და ჯარიმა იყო, მაგრამ საჯმა არ გააჩერა თამაში და ეხლა მაგრაკველიზე ცდილობდა შეტევის კონჩეტევის ამოწებას. აგათამაშებს ონიანი, ჩაკიდა საჯარიმაში, კურდაძე მითამაშა კარგად, კვლავ ონიანს მიუვიდა ბურთი. ხოსიტაშვილი თამაშობს კარგად, უნდა ბარბაქაძემ მაგრაკველიძე, იქ გერგაია თამაშობს კარგად, აი სიბძოლებში მიდიოდა, კარგად გადაიტანა ეხლა, კარგად გადაიტანა ბურთი ეხლა როინონიანმა მარჯვენა ფრთაზე, იქ ჩვენმა წაიფორხილა სახიფათო შეტევა და აი ეხლა აგათამაშობს გუმარაშვილი, აგათამაშობს გუმარაშვილი, აი ძალიან სახიფათო ჩემოგვიდიეს ხოლმე ფეხბურთელებმა. ვერ შეცვდა ეხლა დუარშტები, ეს ოსიძე იყო, ვერ შეცვდა ბურთს და მეტოქე ფეხბურთელმაც ვერ შეაჩერა ბურთი, ვერ დაამუშავა და ამიტომ სტრაფი, ასე ვთქვათ, სტრაფი შეჭრა ჩვენ საჯარიმოში არ მოხერხდა ეს შორიდან დარტყმა და ეგ არის წეშელაში პირველ დარტყმას ვიხილეთ კარის მიმართულებით, კარის ჩარჩოში. ეხლა კითხვით, ეხლავე ეს იყო მეფიშვილი, მეფიშვილმა დაარტყა და ლევან წეშელაშვილი დახვდა ბურთს. ხოსიტაშვილი, არ არის საჭირო ზედმეტი რისკი მიიღო მაგრაკველიძე, მიქვია ბარბაქაძე, არა ხოსიტაშვილს ისევ, ხოსიტაშვილი წინ პაპავას მისამართით ვერ შეცდა პაპავა ბურთს, თუმცა ეხლა იქ შეცნენ საჯარიმა, არა საჯმა თამაშის გაგრძელება ბრძანა, თუმცა იქ პაპავა და მეფიშვილი, პაპავა და არა მეფიშვილი არისო ეს ხობელი,
გაია შეეჯახნენ ერთმანეთს და საბოლოოდ გენია შეეჯახია გოგენია, ლევან გოგენია შეეჯახნენ ერთმანეთს და საბოლოოდ ურთიერთ ხობელები არიან. პრესინგს მიმართავენ და გაგრძელებენ თორემ როგორც მსაჯმა. და ეხლა კიკნაზე არა, ეხლა არ იყოს განზრა ხუხეში თამაში, უბრალოდ წამოედო, გაუსრია და ფეხი ეხა კიკნაზეს და ის შედეგად ისე გოგენია. გაუსრიალდა ეხა ფეხი, გაუსრიალდა და ნუ განზრა ხუხეში თამაში ადგილი არ ქონია საჯმაც. შესაბამისად ყვითელი ბარათი არ უჩვენა კიკნაძეს. შეიყვანს ახლა ონიანი თამაშს ბურთ ჩესნახევარზე, კარგად თამაშობს ქურდაძე, აუტი. ორი აუტი ისევ ონიანი ჩაასწრის. ამ მიემართება კიდევაც. ისკენ. კარი ახლა. ძლიერი კარი არ არის, მაგრამ კარი არის რადიოზე. ჩააწოდა. და არის მარიხამ გადაარჩინა, ხა ძალიან კარგი დაცმა ვიხილეთ. დესანიშნავა გურთხამდა, ეს ქუავშტევი ფირცხალავა იყო, ვაგნერ ფირცხალავა. მაკრატელას ურთხამდა და კარის ხარიხამ გადაარჩინა, ხა გაგრა პირველი რეალური საგოლე მომენტი ვიხილეთ. ვაგნერ ფირცხალავას დარტმული კარის ხარიხამ მოიგერია. ხობელები ისევ ჩაწვდებს საჯარიმოში, ჩააწოდა ოსტაშმა მოიგერია ბურთი. კიკნაძე აეჭრა ეხა ბურთი კიკნაძეს, თუმცა ქურდაძე ალბათ უნდა მოიგერიოს. მოიგერიებს კიდევაც შორს. არ გამოგდის თამაში, ვიტევენ ხობელები კიკნაძე, ბარბაკაძე ვერ შეინარჩუნა ჯარიმა? არა. აგძელებენ ბურთს, მეფიშვილი იყო. ჩააწოდა ეხა გუნდის კაპიტანმა. გიორგი გოგენიამ შესაჯარიმოში, მაგრამ არაფერს. ფაქტია, გვიტევენ ხობელები, ორი მომენტი ჰქონდათ, ერთი შორეული დათმა ლევან ტყეშელაშვილმა ხელში დააფიქსირა, ხოლო მეორე შემთხვევაში კი კარის ხარიხამ გადაგვარჩინა. ლავ ხობელები აგათამაშობს ხუმარაშვილი. არა, ბურთს ისევ ხობელები ფლობენ შეხვედრის მეშვიდე წუთი მიმდინარეობს. აგრელები გადადიან კონჩეტევაზე და ნახოთ თუ მიუსრებს იქ ბურთს გაფრინდაშვილი. ვერ მიუსრო, აუტი ვერ მიუსრო გაფრინდაშვილმა. ნუ იქე უნდა გადავიდეთ, ახლა მეტოქის ნახევარზე უნდა ვითამაშოთ იმისათვის, რომ დავალაგოთ თამაში ჩვენ. გარეშით მიმდინარეობს სხვა ქალაქებში, რა როგორ მიმდინარეობს სხვა ქალაქებში მატჩები ჯერჯერობით, ამის შესახებ ინფორმაცია არ გვაქვს. აუტი. ხობელები მოასწიან. როულ დათმა წინ გურდაძია პირველი გურთან, მაგრამ ისევ მეტოქი გაჩნდა გურთან პირველი. კურდაძეა ბურთან ჩააწოდა კიდევაც ლევან ქურდაძე. საკმაოდ საიმედოდ გამოიყურება ქურდაძე გუნდის კაპიტანი და უნდა სამწუხაროდ ანაკლისი იყო. აქვს არაზუსტი პასი ეხა ბარბაკაძის მისამართით, დაიკარგა ბურთი კვლავ. ნიკა ნათობიშვილი გვაკლია, რამოსიბი ცენტრალური მცველი. ამა მიიღო მან რეგულის მეშახტესთან შეხვედრაში. ხელით თამაში დააფიქსირდა ვეკუას მიერ. ხელი თამაში და ის ახიფათო საჯარიმო ჯოს კარტან. ჯარიმას ჩაასწვიან, მეფიშვილი აწვდის. ჩაწოდება და საკმაოდ გასა და უკვე ესე იგი ოდიში ამარცხებს მაჭახელას უკვე შეხვედრის საკმაოდ მე
მეექვსე შეხვედრას იგებს მაჭახილაში, მეშვიდე ტურში, მეშვიდე გამართულ შეხვედრაში ირაკლი ეხვაია გოლის ავტორი 12 წუთზე და ამ დროს ოზურგეთში უკვე 1-1-ა ოზურგეთის მეცხალსა და ბორჯომ შორის. ბორჯომი მეორე ადგილზეა, ოზურგეთის მეცხალი ბოლო ადგილზე. ალექსანდრო ბახიას ბახიამ გახსნა ანგარიში მასპინძლებმა და შემდეგ გიორგი ქუცურულამ 2 წუთში 19 წუთზე აღადგინა სხვაობა, აღადგინა სხვაობა. აღადგინა ზონა სურვა უკაცრავად, აი ხა ხოსტაშულმა კაგადი თამაშა და მეფიშვილი ჯარიმას ითხოვდა, თუმცა საჭირო თამაშის გაგრძელება ბრძანა რატომა კარიდან. ნუ რაღაც დაწწყისი ნამდვილად არა გვაქვს კარგი. უკეთესი სურვებ და აგრეს ბულ შემატკივარი. არ არის კარგი დაწწყისი, თუმცა იმედი გვაქვს რომ ყველაფერი კარგად იქნება. შეხვედრის მინიმუმ შეხვედრის მე-11 წუთი. იგნაძემ კი მოიგო ბრძოლა, მაგრამ მეტოქეს მიუვიდა ბურთი, აი ჩაერთო უკვე ტიმში ფიფია, თუმცა გვაგრელები არ არის ჯარიმა? ჯარიმა, ჯარიმა და ჯარიდნენ ახლა. აფრინდაშვილის წინააღმდეგ ბრძოლაში დაჯარიმდნენ მასპინძლები, ნახოთ თუ ჩაასწვნიან ჩვენი ფეხბურთელები საჯარიმოში. ახაცდიან ხუმარაშვილი ბურთან ჩაასწვის საჯარიმოში. მაღალი გადაცემა მოიგერიეს, მოიგერიეს საკმაოდ ძვირად და წნარად. გოგენია მოიგერია ბურთი და უკვე ლომაია თამაშობს არაზუსტად. ძველი გადაცემის გაკეთება უნდა და ფირცხალავას მისამართით, მაგნე ფირცხალავას მისამართით, რომელიც ლომაიასთან ერთად გამოკვეთილი თავდასხმელია, ორი თავდასხმელი თამაშობენ დღეს მასპინძლები და საკმაოდ არაზუსტად. მიმდინარეობს შეხვედრის მე-14 წუთი უკვე ანგარიში არ გახსნილა 0-0, თუმცა უკვე ერთი რეალური საგოლე მომენტი ჰქონდა თხობელებს, თუმცაც ვირცხულავას დარტყმული კარის ხარისხას მოხდა. კარგად თამაშობს კიკნაძე. ორჯერ ამოიტანა ბურთი მე-13. ეხლა მაგრაკველიძე ბურთი თიქვე ეხსნება ბარბაკაძე, ნახოთ გაატანს არა, თავად გააგზავნა შეტევა. ჩაწოდება დარტყმა პაპავასი და დააფიქსირა. თამაშის წესების დარღვევა დააფიქსირა მსაჯმა. ეხლა პაპავა უტყანა ძალიან კარგად თავით, მეკარე მოიგერია გელაშულმა, ესეც უნდა ითქვას, მაგრამ კარგი შეტევა ვიხილეთ, კარგი შეტევა ვიხილეთ. საჯმა თამაშის წესები დაარღვია, მართალიც იყო, ვინაიდან ხელი კრა აშკარად ევან პაპავა მეტოქეს არ მისცა ახტომის საშუალება და ანგარიში კვლავ არ გახსნილა პრე 0-0. შეურაული დარტყმა ჩაეყავს გელაშვილს ეხა ბურთ თამაში, კვლავ შეჯახება და კვლავ გაგრელი ძვი დააჯარიმეს. ნოსიძე დაშავდა ყობელი ფეხბურთელით. საჯმა იქ იმ სუხმო მინდორზე. ჩაწოდებას ვიხილავთ ახლა ჩაასწვიან საჯარიმოში მასპინძლები. ჩაწოდება და გადასცა ბურთი ყველას და ყველაფერს. ანგარიში არ გახსნილა პრე 0-0. ჩეხება სტატისტიკას, ხობელებმა ორჯერ მოიგეს თბილისში, ერთნაირი ანგარიშით 2-1, 2-1, გაგრელებმაც ორჯერ იმარჯვეს ხობში,
3-0 და 4-2 ერთი შეხვედრა ხო ხობში ფედაც დასრულდა. ნაჩერ გასულ პირველ წრეში ჩატარებულ ამგუდებს შორის შეხვედრას მე მუხრანში გამართა ეს მატჩი. ვიგებდი თამაშს 1-0, პენალტი ვერ გავიტანეთ და მატჩის ბოლო 5 წუთში წავაგე შეხვედრა 94 და 97 წუთებზე გავუშვით გოლები. ხოსტაშვილის ჯარიმას ითხოვდა, მაგრამ აუტ მასკინძლები მოასწვიან ისე, ხოსტაშვილი ჯარიმას ითხოვდა, თითქოს მთელი კრეს. ლავაუტი ონიანის შესრულებით. მოვიგერიეთ. დახმა წინ პაპავას მისამართით. და აუძე მოიგერია ახლა ხონელმა. ხობელმა ფეგურთელმა ეს ლევან გოგენია იყო. წინ მიდი. ოსტაშვილი ბურთან. აბონ გადაუგდო თავით იქით ბარბაკაძეს, მაგრამ არაზუსტად გაგათამაშობს ლევან კურდაძე. მოედრის ცენტრი აბრძოლა, მოსიძე მოიგო ბრძოლა და ჯარიმას გაგრელები შეასრულებენ. არ არის ხა სიჩქარე საჭირო. ხუმარაშვილი ისე ბურთან. აქვე იმასაც გეტყვით თუ რა შეხვედრები იმართება სხვა ქალაქებში. ალგეთის სამგურალი, ოდიში მაჭახელა, მეშახტე ჩხერიმელა, კოლხეთი გაგრა, ლიახვი ბეთლემი, მერცხალი ბეორჯომი, იმერეთის სკური, ჭიათურა სამეგრელო, ვიჯერჯი, ჩოჭია რუსთავი. გამოვიდა ხა გელაშვილი წინ და ეუფლა გურც. ბატონო ორ შეხვედრაშია გახსნილი ანგარიში. ოდიში ამარცხებს მაჭახელას 1-0 ეხვაიას გოლის წყალობით, ხოლო ოზურგეთში მერცხალსა და ბორჯომ შორის ანგარიშია 1-1 მეშვიდე წუთზე გოლი გაიტანა ბახიამ, სანდრო ბახიამ, ხოლო ორ წუთში კუცურვამ გაათანა ბრანგარიში. ახლა კიდევ ერთი დარტყმა ვიხილეთ გაგრასკარის მიმართულებით და ლევან ტყეშელაშვილი დაეუფლა გურს. ვაგნერ ფირცხალავ უთხრამდა. მას შეეძლო გოლის გატანა, როცა მაგრატელათი ასრულებდა საკმაოდ ლამაზად უთხრამდა, მაგრამ ურთი ხარეხას მოხდა. გაგათამაშობს ახლა გოგენია. გაგათამაშობს ჩვენებს ხრი ქურდაძეს, თუმცა ქურთან ესე ხობელები არიან, გადაცემა წინ იქით. სა ფუთი ალბათ ფუთი ჩვენია. გურც გაგრა იქს პროგრამ მოასწეს აუდიდან. ოსტაშვილი დაუგდო იქით გურდაძეს, რატომაც საჭირო მოვიგერიეთ. ახლა ბარბაკაძე ვერ თამაშობს აიმედოთ. ამცხაროთ ახლა თამაშობ გაგათ ოსტაშვილი ჩაჭრა მეტოქი შეტევა, გადაცემა გაუკეთა პაპავას. პაპავა მარტოა ახლა იგონიანთან ერთად. გაუგორა ონიანმა გელაშვილს, უნდა ავიწიოთ, უფრო მეტად უნდა შეუტიოთ სხვაგვარად ამ თამაშის მოგება გაგვიჭირდება რა და მასპინძლების უპირატესობა ხა აშკარაა. გაგათამაშობს ახლა ბარბაკაძე ვეკუა უკაცრავად, ჩაუჭრეს ვეკუას გადაცემა, ხოლო ვეკუა თამაშობს კარგად და აუტი არა გაფრინდაშვილი ბურთან. ორი მეტოქე უტევს მარტოა გაფრინდაშვილი და დაჯარიმა საბოლოოდ. დაალახთა მინდორი. რა უნდა დაალახთა? ალგეთმა გაუტანა წალტუბო სამგურალს 1-0. სამგურალს მეორე წრეში აშკარად არ მიზდის თამაში. დაიფორხილა ახლა ხოსტაშულმა და კურდაძეი თამაშება მეფიშულს და ვერც მეფიშულმა ვერ შეინარჩუნა ბურთი. ძალიან კარგად საიმედო თამაშობს ლევან კურდაძე, მისი დაბრუნება აშკარად დაეთხო გუნდს. ალგეთის რიგებში თავი გამოიჩინა შეხვედრის, ну ამ წუთჯერჯერობით არ არის მოსული ინფორმაცია, 1-0 ალგეთი ამარცხებს სამგურალს. ჩვენთან კი მიმდინარეობს შეხვედრის 19 წუთი. ბრე 0-0 ანგარიში აგასინდა, სხვა ქალაქებში კი თამაში თავიზროზე დაიწყო. დაგვიანდა სასრაფო დახმარების ბრიგადა, არ გამოცხადა თავიზროზე. კიკნაძე იახ ხოსტაშვილი თამაშობს კარგად, აგრაკველიძე ისევ ხოსტაშვილი, ლავ ხოსტაშვილი და დაჯარიმდა. არა ვეკუა შედიბზოლაში. არბაკაძე გადაცემა, მაღალი გადაცემა, დაიკარგა ფუთი. დაჯარიმდა. არბაკაძეს ჯობდა უკეთესი იყო რომ დაბალი გადაცემა გაიკეთებინა. შორეული გადაცემა იქით შეტევის მარცხენა
დაზე ხოსტაშვილი თამაშობს კარგად, არ არის ჯარიმა? არ დააჯარიმა საჯმა ახლა გადაცემა. მოსიძე თამაშობს ძალიან კარგად, კიკნაძე კლავ ჯარიმა. დაჯარიმა კიკნაძე. ვეღარ იმას აღწევ. სახიბადო საჯანიმო დათმა, ბურთან არის 4 ფიფია. ფიფია და გუნდის კაპიტანი გიორგი გოგენი არის ამ ბურთან, სავარაუდოდ ფიფია დაარტყამს. სი არის ბურთან დია ფიფია. დათმა! ის გადასდა კარს. აკონტროლებდა ახლა ლევან ტეშელაშვილი ამ ბურთს. შეიძლება თამამდე თქვა, რომ მინდორი ხობელების არის, მათი სათამაშო მინდორი არის. იჯოული არიან ისინი ასეთ მინდორზე თამაშს. შეიძლება გაგრას არაფერი არ გამოძდის. ერთადერთხელ დაარტყა ლევან პეპავამ თავით, მეკარე მოიგერია, თუმცა საჯმა თამაში წესების დარღვევა დააფიქსირა აპავას ხრიდან. აპავამ დაუგდო იქით ვეკუას, ვეკუამ კიკნაძე პასი არაზუსტი და აი მოსიძე შედის ბრძოლაში ბაკურაძესთან, რომელმაც ფრთა შეცვალა, აი აცხენა ფრიდან უტევდა, ეხლა უკვე მარჯვენა ფრთაზე არის ბაკურაძე. ნახოთ რა ხდება მოკლედში, თუ შეიცვალა უნგარში. ოზურგეთის მერცხალსა და ბორჯომ შორის ანგარიშია 1-1. ჩვენთან კი მიმდინარეობს შეხვედრის უკვე 22 წუთი, ანგარიშია გასინა 0-0. გოლის გატანის შესაძლებლობა კი მასპინძლებს ჰქონდათ. აქედან გამოსაყოფია ცაბურთი ხარიხას მოხდა. ჩვენი კარის ხარიხას მოხდა. უმარაშვილმა მოიგერია შორს ბურთი. ისევ აუტი, ისევ გაგრძელებული მოსა. აუგებით ახლა ჩვენ თამაშის სტილში მასპინძლებს. ისინი მაღალი გადაცემებით ცდილობენ ახლა ფონს გასვლას. ჩვენი ფეხბურთელები კი ცდილობენ, რომ თავით ნახევიდან გაიტანონ ბურთი. მას 22 წუთი ხობელების უპირატესობით მიმდინარეობს იჯურობით. ხეირიანი ჩვენ არ შეგვიქნია მეტოქის კართან. მოსიძე უმარაშვილი დათმა წინ და ბურთი მეგარე ტეშელაშვილს მიუვა. მიუვიდა კიდევაც. დათმა წინ ახლა ტეშელაშვილი. იქით მაგრაკველიძის მისამართი, მაგრაკველიძემ წააგო ბრძოლა გოგენიასთან. ბარბაკაძე, შეინარჩუნა ბურთი. ხოსიტაშვილი პასი პაპავას მისამართით. პაპავა მარტო ახლა 3 მეტოქის გარემოცვაში, ხოსიტაშვილი ჩაერთო შეტევაში. არ არის ჯარიმა? აუცო ჩვენებს გვერდით იმ საჯი. აუც მიუთითებს. ხოსიტაშვილი ბურთი. სამაგრაკულიძე ჩაასწვის კუთხური არა დათმა კარიდან. ლიახმა გაუტანა ბეთლემს. ლიახვი დაწინაურდა გათამაშების ერთპინოვ ლიდერი მათ. თან თავი გამოიჩინა შეხვედრის 29-ე წუთზე საბა ლომიამ. ხოლო ალგეთის რიგებში ნახოთ აი გოლის ავტორი, ნახოთ ვინ გაიტანა შეხვედრაში გოლის ავტორი. ნუ კლავ არ არის მითითებული. მეკარგელაშვილმა შეიყვანა ბურთი თამაში.
აგათამაშობს ვეკუა. და ვეკუა დათმა წინ გოგენია იგერიას გუშტ მიდა პაპავაზე. აპავან გადაცემა გაუკეთა მაგრაკველიძეს. უნდა შევიდეს ეხა საჯარი მოშმეკარი საჯარი მოშმეკარიძე არ გამოუვიდა ხოსიტაშვილი ჩაერთო. ნახოთ. აუტი, აუც გაგრელები მოსწი. აუტი. ბოლოწუთები უკვე ბოლოწუთებში ნენელა გადავედით მეტოქის ნახევარზე, ჯერჯერობით ხეერიანი შეტევა არ ყოფილა. სახიფათოს ვერ ვიტყვით. რომ შეიქმნა თან მაგრაკველიძე, ოსტაშვილი, კლავაუტი. მაგრაკველიძე იხსნება. ისე მაგრაკველიძე, ხოსიტაშვილი, მაგრაკველიძე მოძებნა, ისე ხოსიტაშვილი ჩაწოდება და არ მოძლიერად აიხა იქ. ნახოთ მოსიძე ჩაერთობა თუ არა. არ, ვერ მოასრო მოსიძემ. შეხედვის 26-ე წუთი მიმდინარეობს ონიანი ბურთან. გოგენია მოძებნა, გოგენი აქეთ გაიხსნა, აქეთ. მოსაოდნელი გოგერგაია, გერგაია ვერ შეინარჩუნა. აი ასანიშნავი ეს გარემო ნენელა ხობელები თმობენ იმ უპირატესობას, რაც ჰქონდათ. მათი მიზანი ალბათ სწრაფი გოლის გატანა იყო. ვერ შეძლეს და ეხა უკვე უმატეს მათ შეცდომებს. ბურთი მიიღო, ეხა რა მიიღო ბარბაკაძემ, თუმცა ონიანმა ბარბაკაძის გადაბურთი აუძე მოიგერია. ნენელა, ნენელა უკვე აგრელები გადადიან შეტევაზე. და აი უფლებიან სათამაშო უპირატესობა შეჯერობით სხვა მხრივ. ლავაუტი, ლავაუტი. ბარბაკაძე ცდილობდა ტექნიკურად, ტექნიკური პასით, ასე ვთქვათ. ლავაუტი. ბოლო ორი წუთია მარჯვენა ფრთაზე მიდის თამაში და მეშვიდე აუტია. მაგრაკველიძე ჩაწოდება საჯარიმოში. ეს შეესწრო აი ხაი გაგრელი ფეხბურთელი. სტაფი კონჩეტევის ამოწება უნდათ ეხა ხობელებს, არა ჩავჭერით ეს პასი, საკმაოდ კარგი ჩანაფიქრი ჰქონდათ. კიკნაძე გადაცემა, არ გავიდა ეს პასი, თორემ ხუმარაშვილი. მოსიძე. დაშავდა ერთ-ერთ ფეხბურთელი, ერთ-ერთი ხობელი ფეხბურთელი, ეს მეფიშვილია. მეფიშვილი დაშავდა და ჩვენ ფეხბურთელმა აუძე მოიგერია. მიმდინარეობს მატჩის 22-ე წუთი უკვე. ანგარიში არ გახსნა 0-0. ხოპის კოლხეთი გაგრა. უმარაშვილი გადაცემა ვეკუას მისამართით. პაპავა მიიღო, შეინარჩუნა, თუმცა აუტ. აუტს უკვე მასპინძლები მოასწია. ახლა თამაში უკვე ნელ ტემპში მიმდინარეობს ის. ხანუ ონიანმა თავი დაუბრუნა მეკარე გელაშვილს. თუმცა იქ ფაქტია ისიც, რომ გოგენია საკმაოდ სახიფათო თამაშობდა და იქ მეკარე ტყეშელაშვილი. აუ ტყეშელაშვილი. როდის 29 წუთი. რენოლიც მო მაცეინ პაპავას მისამართით მოიგო პაპავამ ბურთი აფრინდაშვილი. მოსიძე. პაპავამ მიიღო ბურთი, აქეთ ითხოს მაგრაკველიძე, ჯარიმა? არა, არა, არისო ეს ჯარიმა. სულთა დაართვეს ბურთი პაპავას. ხუმარაშვილი თამაშობს კარგად. კიკნაძე თავით წინ. დაუგორეს ეხა ბურთი. ჯელაშვილმა პირდაპირ აუტისკენ მოიგერია და აუტიც. არა, შეინაჩუნა ეხა ბურთი. თამაში დატოვა გერგაიამ, ხოსტაშულს მიუვიდა კიკნაძე და ჯარიმდნენ კიკნაძის ინარი ბრძოლაში. ეს იყო ლომაია.
და საჯარიმო დარტყმა. იგნატის წინააღმდეგობაში დაჯარიმდა ლომაია. ჩართვის ახლა ბარბაკაძე ბურთა. ერიკა ბარბაკაძე ჩართვის საჯარიმოში ცენტრალური ცოლები ჩავიდნენ. არა მარტო ერთი ცენტრალური ცოლი გიორგი ხუმარაშვილი ჩავიდა, იგნატზე ჩავიდა, ლევან გურდაძე გუნდის კაპიტანი რჩება. ქვია ხოსიტაშვილი ჩაწოდება და აგმოდ ადუგად მოიგერიეს ახლა ბურთი გურდაძე დაუბრუნა თავით ეკარე ლევან დღეშელაშვილს შვიდა წმარად. ნახოთ რა ხდება ახლა სხვა ქალაქებში. დღეშელაშვილმა დაარტყა წინ, თუმცა მას ბიძლები თამაშობენ ისევ გურდაძე და ჯარი თამაშგარე დაფიქსირდა, თამაშგარე მდგომარეობა. თამაშგარე დაფიქსირდა, 2-0 იგებს უკვე ალგეთი სამგურალთან შეხვედრაში. სამგურალმა ბოლო მეორე წრეში საგზნოდ დათმო პოზიციები, ზნაურია. ამგუთა ჩვენ მესამე ადგილზე იმყოფება სამგურალი და 7 გულიანის ხაობა გვაქვს. ეხლა ბარბაკაძემ დაკარგა ბურთი, აი უხეიროდი თამაშა და სრაფი კონჩეტევა. აგიც რომ მოძრაობა, ნახოთ. უჯარიმო და ჯარიმა. აგია და არ აღდგება. სახიბადო საჯარიმო დარტყნა ჩვენი კარის მიმართულებით. გათქვიდო. არ დურა როგორ ნა მივიდა. აქეულია კატეგორია რა არ უნდა გაიგო. თამაში წესების დარღვევა დააფიქსირა საჯმა ბასლეჰომ. ძალიან სახიფათო საჯარიმო დარტყმა ჩვენ კართან. აი ბარბაკაძე მითამაშა უხეიროდ, გურსულობდა, მაგრამ ვერ შეინარჩუნა ბურთი, წაფორხილდა, ართვეს და აი ეხლა სახიფათო საჯარიმო დარტყმა. ელი თამაში დააფიქსირეს კუპრეიშვილის ბარბაკაძის მიერ. ამ ეპიზოდის ანტიგმირი ცოცხალ კედელში ბარბაკაძეს ხელზე მოხვდა ბურთი და საჯმა პენალტი დანიშნა. სამგე ვერ დააჩერა, ახლა წეებს და ახლა დიდა, ნუ არ არის ვაფშე ნოლია. ბარბაკაძე ამით ჩანა. დეტნერ მეტრიანი დარტყმა ნაგრას კარის მიმართულებით. ახლა ვიგეთ. შემოტრიალდეს. ეს არის ლომაია. შეხვედრის მეცხრე. 32-12 წუთი. ლომაია ბურთან, ლომაია ტყეშელაშვილის წინააღმდეგ. ძალიან კარგად, ძალიან კარგად ლევან ტეშელაშვილმა გამოიცნო. გამოიცნო ხა დაწყვის მიმართულება და ლომაიას კარში ორის გადანგარის გახსნის საშუალება არ მისცა და დაწმანდნენ ხა გაგრელი ფეხბურთელები. შეხვედრის 32-12 წუთზე პენალტი ვერ გამოიყენა ლომაიამ. ხა ეს ასე თქვათ გარკვეული ოპერატესობის მომენტი უნდა იყოს გაგრელთათვის ეს მომენტი. დაჯარიმდნენ ახლა. ძალიან ეს პოზიტიური მომენტია, ეს შეიძლება ითქვას, პენალტი მოიგერიეთ. მეტი ყურადღებით თამაშია საჭირო. გაგა ბარბაკაძე ცურავს. დათმა წინ ახლა. ბურთი კიკნაძეს, კიკნაძე მაგრაქველიძეს, მაგრაქველიძე მეტყუას დათმა კარში, მაგრამ გარდა ეუფლა. და დავაწყნაროთ ეხლა თამაში, მეტოქე განერიულდა, რა თქმა უნდა პენალტის გამოუყენებლობა ეს ძალიან ცუდია მათთვის. გურდაძე თამაშობს ძალიან კარგად. შეხვედრის მიმდინარეობს, შეხვედრის 34-ე წუთი. ხოსიტაშვილი
მაგრამ ქოლიძის მისამართით მარა აი ძალიან სუსტი პასი იყო. აგა თამაშობს კურდაძე. აგა თამაშობს კურდაძე. და ჯარიმა. ხონის იმერეთი აგებს შინ წალენჯიხის კურთან. ევან კურდაძე ბურთან, საიმედო თამაშობს ევან კურდაძე. და ძალიან არაზუსტად შეხავს, თუმცა არაუშავს. ყველაფერი რიგზია. ყველაფერი რიგზია. 0-0-ია, მიმყავს 0-0-ია, მიმყავს. ბურთან არის გუნდის კაპიტანი გოგენია. წაწოდა აუტი. ახლა ხელი თამაში ხელზე მე აშკარა იყო რომ მოხდა ახლა იქ. მომაიას, მაგრამ საჭმა ის ვერ დაინახა. კურდაძემ მაღალი გადაცემა, აუტი, აუც უკვე გაგრელები მოასწრიან. ციძე ხუმარაში მოაბურთე. უბელები დარტმა შორიდან გადაცემა მარცხნე ვერშენა ერთმანეთს შეუშალეს ხელი. ერთმანეთს შეუშალეს ხელი. ოსიტაშვილი. არ გამოვიდე ხა სრაფი კონშეტევა, მეტოქე ფეგურთელი. შაუდა. დაშაუდა, დაშაუდა. აკუტრახება სხვა ქალაქებში. ჩვენთან მიმდინარეობს შეხვედრის 38-ე წუთი, ფრენოლით 0, ალგეთი სანგურალი 2-0, ოდიში მაჭახელა 1-0, შახტე ჩხერიმელა 0-0, კოლხეთი ხობი გაგრა 0-0, ლიახვი ბეთლემი 1-0, მერცხალი ბორჯომი 1-1, იმერეთი ხონის გური 0-1, ჭიათურა სამეგრელო 0-0, ვიჯორჯია რუსთავი 0-0. დაუბრუნდეს ახლა მასპინძლებმა ბურთი გაგრელებს და ლევან ტყაშელაშვილი ბურთი შეხვედრის 32 წუთზე. საჯმა ყვითელი ბარათი მისა ბერიკა ბერბიკა 31 წუთზე უფასოა. ბერიკა ბარბაკაძე ცოტა კედელში მდგომა, ცოცხალ კედელში მდგომა, ხელით მოიგერია ბურთი და საჯმა პენალტი დანიშნა, რასაც შემდეგ ლომაიას დარტყმა და მეკარე ლევან ტყაშელაშვილის შინაგული თამაში მოხვა, როცა გამოიცნო დარტყმული და დაეუფლა ბურთს. გაგა თამაშობენ გაგრელები. ასი ხოსიტაშვილს, ხოსიტაშვილი გადაცემა წინ, მაგრამ ურდაძე გადავიდა. ერთი გადავიდა და მეკარე ტყეშელაშვილი. სამწუხაროა ფაქტია, რომ მომენტებს დღეს მხოლოდ ხობელები ქნიან. ერთადერთხელ დაარტყა თავით მევან პაპავამ და ისიც თამაშის წესების დარღვევა დააფიქსირა საჭმა. კარის ხარიხას გაარტყა ვაგნერ ფირცხალავამ. მანვე ორჯერ კარში ერთხელ მეფიშვილმა და ერთხელ პიცხალავას დარტყმული მეკარე ტყეშელაშვილმა ადულად მოიგერია, ხელებში დააფიქსირა, ხოლო ერთხელ პენალტიც დაინიშნა ჩვენი კარის მიმართულები და მეკარე ტყეშელაშვილმა მოიგერია. ხოსტაშვილმა ჩააწოდა კარისკენ, წავიდა ბურთი და მეკარე გელაშვილი, აი სახიფათო ჩაწოდება გამოუვიდა ახლა ხოსტაშვილს, მაგრამ მეკარე გელაშვილი დაეუფლა ბურთს. აღმოც საიმედო თამაშობს. მინერო შეხვედრის 39-ე წუთი, 6 წუთი მატჩის პირველი ტაიმის დასრულებამდე. ხუმარაშვილმა მოიგო ახლა ბრძოლა კიკნაძე ატმა წინ გაუძრა ბურთი, მაგრამ იქ უკვე ვერც ჩვენმა ფეხბურთელმა შეინაჩუნეს. ბაბაკაძე ახლა ზუსტი პასია საჭირო და მაგრაკველიძე გადის დაცა პოზიციაზე, მაგრამ ძალიან კარგად ამაჩობს ახლა ოლიანი, ძალიან კარგად და კუნთი დაიჭიმა. კუნთი დაიჭიმა, სავარაუდოდ ახლა როინონიანმა ძალიან კარგად ითამაშა, ვეტერანმა ფეხბურთელმა ძალიან კარგად ითამაშა.
ერთი ეძე გადიოდა მაგრაკოლიც. ხა. აა წამოდგა ეხლა. ვენონიანი ტიებს ბერს პოსტაშვილი დაუტოვა იქ მაგრაკოლიცს, მაგრაკოლიცს ჩააწოდა, თუმცა ის არავის იქ. ლომაია თამაშობს ძალიან კარგად და ხა ის გადაგდება მოვინდომა მეკარე ტყეშელაშვილის თავზე. კარგი ჩანაფიქრი იყო, ფაქტია წინ იყო გამოსული მეკარე ლევან ტყეშელაშვილი, კარგი ჩანაფიქრიც ჰქონდა მას, მაგრამ ვერ შეასრულა. სხვა ქალაქებში ანგარიში არ შეცვლა, ჩვენთან კი მიმდინარეობს შეხვედრის 51 წუთი უკვე. ჯარიმა ხელი კრეს აშკარად ეხლა. ხელი კრეს აშკარად ჩვენ გვერდზე საჯარიმო დარტყმა. აგრესუნება ეხლა კოტე ხიზანეიშვილი გახურებისკენ. გასახურებად გაუშვა, იქ ჩვენი ფეხბურთელები ხურდებიან. იქ სავარაუდოდ შეიძლება ჩაერთოს თამაში. ხუმარაშვილი. წინ პასი. აი ხლა ითხოვს მაგრაკოლიძე და თამაშგარე. კი, თამაშგარე იყო, აშკარა იყო ხეს თამაშგარე მდგომარეობა. სამი გაგრელი იყო თამაშგარე მდგომარეობაში. მიმდინარეობს მატჩის 52 წუთი უკვე. სინგს მიმართავენ ახლა ჩვენი ფეხბურთელები, გადაცემა წინ. ხუმარაშვილი თამაშობს კარგად. აგადაუგდო პაპამ ახლა იქ. ოსიძეზე გზელი გადაცემა, თამაშ გარე დააფიქსირა. იგი ყურადღებით ითამაშ. მატჩის 53 წუთი. კოლხეთი ხობი გაგრა 0-0. შეხვედრის 32 წუთზე ლომაიამ მანუჩარ ლომაიამ ვერ გამოიგენა 11 მეტრიანი მეკარე ლევან ტყეშელაშვილმა მოიგერი. არაზუსტი პასი, აი აირია თამაში. ძალიან კარგი თამაში შემოქთავაზა მასპინძელმა საწყოში 15-17 წუთში, შემდეგ უკვე სწრაფი გოლი ვერ გაიტანეს და აი მას შემდეგ უკვე ქეირიანები არაფერ შეუქმნია. თუ არ ჩავთვით იმ პენალტს, რომელიც ბერიკა ბარბაკაძის მიერ აი ხელი თამაში მოყვა, სხვა მხრივ სხვა არაფერი ხიფათი არც ერთი გუნდის კარტან არ შექმნილა. სახიფათო თამაში დააფიქსირეს ახლა ჩვენი ფეხბურთელის მხრიდან. 53 წუთი იწურება. ძელ გადაცემას ვიხილოთ ახლა. საჯარიმოს ჩაასწიან ახლა ბურთს მასპინძლები. ჩაწოდება. ой герიეს ბურთი კი კნაძემი თამაშა კარგად. რატომა წინ გადაგდებული და ნახოთ აი წინ გამოდის ახლა გელაშვილი. ამიტომ საიმედო თამაშობს და აუძე მოიგერია ბიდაბი ბურთი. პაპავა მიემართებოდა ბურთისკენ. ფოტრის 54 წუთი დაიწყო. ალგეთი სამგვარი 2-0, ოდიში მაჭახელა 1-0, მეშახტე ჩხერიმელა 0-0. ქურდაძე ხუმარაშვილი გადაცემა წინ, აი ხლა იქ ხოსტაშვილი არ არის თამაშგარე, მაგრამ არც ერთი გაგრელი არ არის თამაშგარეში. ნახოთ თუ ვიშკაცი აჰ დააჯარიმეს ახლა პაპავა, თუმცა სიმართლეთ ვერ გავიგე რატომ. აშკარად ბურთი თამაშა. ცირე ასე თქვათ, ცირე სიმპათიები არის საჯის ხრიდან მასპინძლების ხარეს. თუმცა ჩვენ ეკუა სიმოსიძეს. მოსიძემ გაფრინდაშვილი მოძებნა, უკვე მოსიძე და სტრაფი კონჩეტევა. ძალიან სახიფათო შეტევა და
და და განვუხდეთ ეხა სიტუაცია, ვეკუამ ითამაშა ჯინებულად, გიორგი ვეკუას გიორგი ვეკუა იმსახურებს ეხა ქება, ძალიან კარგად ითამაშა და ეხმარა ეხა იქ ხუმარაშვილს და მატჩის ბოლო წუთი იწყება. ნახოთ ეხლა ახა გვერდითმა არბიტრმა მიიღო ნიშანი თუ რამდენს დაამატებს თავარი არბიტი, სავარაუდოდ ერთი მაქსიმუმ ორი წუთი დაამატოს. ეკუამ ჩააწოდა საჯარიმოში. უნდა გამოვიდეს ეხლა ტკეშელაშვილი წინ და დაეუფლოს კურს კიდევ ასეც იქცევა. დაათმამოს თამაში, ნუ სად არის გვერდითი არბიტრის დაამატებითი მსაჯი, ნახოთ რამდენს შევაშუმა წინ, მაგრაკველიც მისამართი მაგრაკველიც მიიღო, თუმცა კიდევ აუძზე. ლავ მორიგი ჯარიმა ეხა. მეტე ნომერი ჭანჭურიძე არის ბურთან ზურაბ ჭანჭურიძე. ჩაასტის. ჩააწოდა ტეშილაშვილი. დაეუფლა ბურთს. ფინებულა თამაშობს ხა იქ. კარგად აკეთებდა, კარგ შერბენას აკეთებდა. ატმა წინ. ამოიწურა ხა უკვე ძირითადი დროს და შეხვედრის 46-ე წუთი მიმდინარეობს ხა. ვერნახეთ რამდენი დაამატა. და ეხლა აჩვენებს. მაგრაკველიძემ პასი და უშ აბა მომენ გააჩერა ბურთი ერთი წუთი და ამათ ამ საჯმა და განიმუხტა სიტუაცია. ლევან პაპავა შეეძლო ეხა უკეთესად თამაში, მაგრამ სამწუხაროდ მიღებული ბურთი მიიღო, ბურთი მარა ვერ შეაჩერა და ეხა სახიბად კონჩეტევა, თუმცა ყვითელ ბარათს ვიხილავთ. ძალიან უხეშად ითამაშის ეხა გაფრინდაშვილის ინაამდებ, ნახოთ ვინ არის, ვინ მიიღო. 18-ე ნომერი უნდა იყოს, ესეც გოგენია ალბათ. ვეკუასინა ამდეგ, ნახოთ ვინ მიიღო. და თუ ასტის ჩაწოდებას ეხა საჯარიმოში ბოლო წუთია. ვინ მიიღო ყვითელი ბარათი, ნახოთ. ჩემოტრიალდეს. თუ ასტის ეხლა აი ბოლო შეტევა არის. თხუთმეტმა მიიღო. და აი ეხლა ალბათ всё ჩასწვენს კიდევაც საჯი. ჩასწვენა კიდევაზე, დასრულდა მატჩის პირველი ნახევარი. გერგაია მიიღო, ირაკლი გერგაია ყვითელი ბარათი შეხვედრის 45-ე წუთზე. ну ერთი შეიძლება ისე თქვას მატჩის მთავარი არბიტრის მიმართ, რომ ну გარკვეული სიმპათიები აღშეად იგრძნობა ეხლა მასპინძულთან ხარის, თუმცა საბოლოო ჯამში აი საბოლოო დასკვნა რო გამოვიტანოთ, ну ობიექტური ამ საჯობა. ესე იგი რა ხდება: ალგეთი სამგურალი 2-0, ოდიში მაჭახელა 1-0, მეშახტე ჩხერიმელა 0-0, კოლხეთი გაგრა 0-0, ლიახვი ბეთლემი 1-0, მერცხალი ბორჯომი 1-1, იმერეთი ხონის ქური წალენჯიხა 0-1, ჭიათურა სამეგრელო 0-0, ვიჯორჯია რუსთავი 0-0. ჩვენ შევისვენოთ ფეხბურთელებთან ერთად.
Samgurali აგებს. ბატუბო აგებს. ა? აი ზორა. სადმიზურ ვარ, მუსიკას რო უშვებ. ხო მე ჩავთავა, და უშვებ კონკურენტს მუსიკას. ამაზე თქვენ გაიჩიჩო? არა. YouTube-ზე ფედერაციის საიტიც არის აქ. რა წერია მე სტრიმი და დააჭერთ ამას ა? აგურეთ. გამოვარდა პანჯარა. როცა აი ეს გასაგებია მას ჩვენ გარდავითარიშებს ისე. აი პირველ ლიგაში ფაკულტები რა. აი ეს ლოკომოტივი გადაცა მაგასაც უნივერსალზე. აა და ეს ტელევიზიის საშუალებით. ხო ჩვენ ტელევიზიით ვერა მარტო ერთი სამი. ასე იგი, ის დაუშვა კომენტარი ყველა თამაშის ისე უნივერსალ. აი, კომენტატორს აშკარად ეთქვა რომ ივის Gotcha.
წლის წლის ეს პრობლემა დაახლოებით როგორც ამოჩანს რა გადაგდებოდა ამერი მაჩა რომ გასულა ალგეთ სამგურარი 2-0 ოდიში მაჭახელა 1-0 მეშახტე ჩხერიმელა 0-0 ლიახვი ქედა 1-0 ოზურგეთი ბორჯომი 1-1 ხონი წალენჯიხა 0-1 ჭიათურა სამეგრელო 0-0 და ვიჯორჯია რუსთავი 0-0. ო! აუ, რა გავაკეთე? ჩაჭი. გავაკეთე. ეს პენალტი 1000%-იან შეხედე. აუღორე გამორბის, უყურე არა არის აბა ეხა ეს გამორბის. არა როგორაც ხო გამორბის წინ გამორის კიდე და პირდაპირ ხელით თამაშია. ხელს წევს ასე. ჩანს ასეთს ხელს. აუღორე. აუღორე გამორდა ხელს. აუღორე გამორდება. გამორდა ხელი 100%-იანია. არა მე ხარ შემთხვევებში არის ძალიან სიმართლე. ხო, კი, მაგრამ ეხა აბა რა გასაგებია. ვერ იტყვი რომ მოგიგონა. კამერაში უარ გვენახავს ხო? მაგრამ კონფერენციაში შემეკეთე მოგითხალი 1000 ხოდა პირველი სტაბჟი გამოვლენდა. ნუ, ხოდა. ძალიან მაგრამეთა ირა მოდა ის გამოვლენდა. ეს ის. ეს ის.
ეს რო დაიჯდეს მართლა ხელმა უცბად 0-ის მოდი გადაწერე 0-ზე მე დაწერე 0-ით ვინა ჩემო ხელმა დასულა 0-ით ხო რა რა თუ არ მის დებით პირდაპირ ეთერში. კოლხეთი ხობი გაგრა მალე დაიწყა მეორე ტაიმი 0-0. ეხლა გუნდები ცვლილებებს მიმართავენ. ორ ცვლილება განხორციელდება ხობელთა რიგებში, ხოლო ერთი ცვლილება გაგრელთა რიგებში. გაგრელთა რიგებში 23 ნომრად გიორგი ქურდაძე გამოვა სავარაუდოდ ის ბარბაკაძის შეცვლის. ბარბაკაძის შეცვლის დიახ გიორგი ქურდაძე ბარბაკაძის ნაცვლად ინდორზე და ხობელთა რიგებში შემოდიან გიორგი ჭედია ნომერი 10 და ნომერი 8 გიგა წურწუმია. ნახოთ ვის შეცვლიან ისინი. იგი ნომერ მერვე წურწუმია შეცვლის ნომერ 7 ბაკურაძეს. ბაკურაძეს და ნომერ 10 შეცვლის გერგაიას. გერგაიას ნომერ 10 გიორგი ჭედია შეცვლის გერგაიას. აი სამ მატჩის თავი არბიტის ბასლებოს სასტონის კომაჩის მეორე ტაიმი დაიწყო. დაიწყეს მასპინძლებმა. გადავჭით გოლს. თავი თუთხავდა. ირცხალავა. შეხვედრის 46-ე წუთზე უკვე სახიფათო შეტევა ვიხილეთ ჩვენს კარტან. გაგა, მოსიძეს ბიჭო, დაუძახეთ რამე. აჯერ მოდარმოს ახლა მასპინძლების შეასრულებენ როინონიანი ჩაასწვის როგორც საჯარიმოში. დაუგორა PPS PPA ჩაასწვის. ეშლაშვილი უნდა გამოვიდეს ბურთზე და დაეუფლა კიდევაც. ნახოთ რა ხდება ჭიათურამ გამოუტანა სამეგრელოს 1-0 ჭიათურა ამარცხებს სამეგრელოს. ოზურგეთის მერცხალი მარცხდება შინ ბორჯომთან. მოსიძე დაუბორა ბურთი ისევ ეშლაშვილს. შეშლაშმა დაარტყა წინ, იქით კიგნაძის მისამართი, კიგნაძემ ვერ შეცვლა ბურთი, მაგრამ მოიგო ბურთი პაპავამ, თუმცა საბოლოოდ რა. ეხა ალგეთის სამეგრელო 2-0, ოდიში მაჭახელა 1-0, მეშახტე ჩხერიმელა 0-0, ლიახვიკო 2-0 ამარცხებს ქედის ბეთლემს, მერცხალი შინ მარცხდება ბორჯომთან 1-2. იმერეთი ხონი, წალენჯიხის გური 0-1,
ტიატურა სამეგრელო 1-0 ვიჯორჯია, რუსთავი 0-0. ნახოთ ვინ გაიტანა ბურთი ბორჯომის რიგებში. ეს გახლავთ ლაგზელი გადაცემა, მაღალი გადაცემა და ორისათვის დავით ლომაია ცენტრალური მცველი შეხვედრის 59 წუთზე გაიტანა მონგოლი. ხარო მარგო თავარი არბიტრი ვერ ხედავს იმ ჯარიმებს. აი ხა დააჯარიმა მასპინძელთა გუნდი. გარკვეული კიდევ ვამბობთ, რომ გარკვეული იმ სიმპათია მასპინძელთა გუნდის მიმართ იგრძნობა. სტილოს მეტი საშუალება მისცეს მასპინძლებს ის თქოს თამაშის. წელი გადაცემა პაპავას მისამართით მოიგეს სტუმრებმა. ხა იქ ცუდა თამაშობს ხა იქ. წორწომია. კიკნაძე მიბრძოლა, არ გამოუვიდა პასი, ბურდაძე თამაშობს ბურთზე. არ გამოუვიდა ხა პასიც. აგრელები ბურთან შეხვედრის 59 წუთი, ბრე 0-0 ანგარიში არ გახსნილა. კიკნაძე გადაცემა მარჯვნივ ჩაწოდება და შესანიშნავი შანსი გონდა. შესანიშნავი შანსი გონდა აფრინდაშის მისი დარტყმული ბურთი ცენტრში წავიდა. პირდაპირ მეკარის მიმართულებით და კუთხე ჩოთასულიყო ეს ბურთი აშკარად ნამდვილად ვერ მოიგერიებდა მეკარე, მაგრამ აი პირველი სახიფათო მომენტი მასპინძელთა კართან და მეკარე გელაშვილი თამაშობს ძალიან კარგად. მოიგერია ბურთი კუთხურზე, კუთხურს მოაციან ჩვენი ფეხბურთელები. ჩაწოდება გამოიტანეს მასპინძლებმა. ვეკუა შეუშალეს ეხა ხელი და დარტყმა წინ. აუჩი, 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 აუჩია ბურთი გადასული. ან გულდა საწყვეტია გაფრინდაში შეეძლო გოლის გატანა და ანგარიშის გახსნა. ამწუხაროდ ვერ გავიტანეთ. გაცვალეს ეხა მეორე ტაიმში გუნდებმა მეტოქეების მეტოქეებმა მომენტები, მაგრამ აქედან ყველაზე რეალური შანსი მაინც გაფრინდაშის ჰქონდა. ის დარტყმული მეკარის მეკარემ კუთხურზე მოიგერია. კარგად თამაშობს გურდაძე, არავინ არ უშვის ხელს ურწმუნიას ისევ. და ახლა არაზუსტი პასი გაკეთა ჭედიას მისამართით. ოსტაშვილი ეთამაშება ჭედიას, ახლა ჩაასწიან საჯარიმოში ალბათ, არა, უკან დაიწიენ. და და ჯარიმა ოსტაშვილი მსაჯმა ვასლეჰომ. ის გვარ არ გვაძლევს საშუალებას, რომ ფეხბურთელ მეტოქის თან აი ხისტი თამაში საშუალებას არ აძლევს საჯი ჩვენ გუნდს. ამწუხაროა. საჯარიმო დარტყმა, ძალიან ბევრი საჯარიმო დარტყმა ინიშნება ჩვენი კარის მიმართულებით და შეხვედრის 52-ე წუთია. მოვიგერიეთ. პაპავა შეინარჩუნა ბურთი. გასა კიკნაძე იყო, ისა ქურდაძეა ის. როგორ შეიძლება ე? და შევეცი. ბლეს. უთან ხუმარაშვილი. ხუმარაშვილი დაარტყამს წინ, დაარტყა. მოიგერიეს ბურთი. მასპინძლებმა. ერთი ლომაია ბურთან, გაგად გაუგდო ბურთი იქით ფირცხალავას. აუ როგორ მოხდა რომ საჯმა. აკა გაჩერდნენ ჩვენი ფეხბურთელები რატომაც თამაშგარი მდგომარეობის დაფიქსირებას ელოდნენ საჯმა. არ მისცეს ნიშანი და შეჩერდნენ და კინავამ დავისაჯეთ ახლა. კვლავ მოიგერიეს ბურთი. ყველა მაღალი ბურთი მეტოქის არის, ფაქტია. და ჩვენებიც, ჩვენი ფეხბურთელებიც ჯიუტად მაღალი გადაცემების ცდილობენ ახლა ფონს გასვლას, არა და მეორე სართულზე ხობელები ნამდვილად თქვა ბატონობენ. და დარტყმა კარიდან.
გათმა კარიდან შეხვედრის სამ შეხვედრის 53 წუთი მიმდინარეობს ბრე 0-0 კოლხეთი ხობი გაგრა. შემა ბურთ თამაში შეიყვანა. კლაო მასპინძლემა მოიგეს ბურთი. ჭანტურიძე შეინაჩუნებს, შეინაჩუნა. ჯარიმოთ, ჯარიმოთ. თამაშია საჭირო მოსიძე. ფიფია სინამდე გაუტი. გვეკუა დაეხმარა. მოსიძეს. ანი არასწის ფიფიამ ჩააწოდა. მოიგერიეთ და ონიანი აღალი გადაცემა ფიფიას მისამართი მიიღო ფიფიამ ბურთი და აუტ. ეს ბოლო წუთები უკვე ხობელები გვიტევენ. ჩაწოდება და აუტი. აი მოსის ფიფია და კუთხე. ბრავო. აბა ჩავიდა ახლა თანაგუნდელების დასახმარება ჩვენი ცენტრალური თადოსნელი. ვიჯორჯიამ გაუტანა რუსთავს 1-0. ვიჯორჯია დაწინაურდა. ხური დაწოდება და მოვიგერიეთ. სამპინატი ხო? მოვიგერიეთ ბურთი მაგრაქველიძე ბურთან. შეინარჩუნა. არაზუსტი პასი. კარგად თამაშობენ. პიკნიკ კურდაძემ ძალიან კარგად ითამაშა. აც დაუთმეთ ახლა უპირატესობა ხობელებს და ვაძლევთ რომ ვაძლევთ ახლა ხუთის გათამაშებით და კარგად ახლა დაასრულა კურდაძეს. დაასრულა ახლა კურდაძეს ლომაიამ დასრულებაზე კარგად ითამაშა. დაარტყა კიდევაც, მაგრამ ნუ დარტყმა იყო უკვე თავად სუსი და ეგარი ტყეშილაშვილი დაეუფლა ბურთ შეხვედრის. 56 წუთი მიმდინარეობს. პაპავა თამაშობს. არა, ვერი თამაშა თავით პაპავამ. ასე თქვა, ყველგან მასპინძლები არიან. გადმოვარდნილ ბურთზეც, მაღალი ბურთისაც ბრძოლაშიც მასპინძლები ლობენ უპირატესობას. ეკუან პიკნაძე მოძებნა თამაშგარია ახლა, თამაშგარი. თამაშგარიში აღმოჩნდა 4 ჩვენი 4 ფეხბურთელი. ელაშვილი. აწოდება ხუმარაშვილსაც მოუგო ეხა თავის ბრძოლა. აგა თამაშობს ეხა კურდაძე. იგნაძე გძელი გადაცემა მაგრაქველიძის მისამართით და აბა ნახოთ თუ შევა მაგრაქველიძის საჯარიმოში. შევიდა და კუთხური? არა, კუთხური არა. დავალ მაგრაქველიძემ გამოიტანა ბურთი მერე ეტოქის. თამაშგარი მდგომარეობა, თამაშგარი მდგომარეობა. ებულის მეშახტი აგებს ხერი მელასთან შინ. ყველა შეხვედრაშია გახსნილი ანგარიში ჩვენი მატჩისგან. გურდაძე. ასი. მარჯნივ. აი გაგა ბურთი. დათმა გარით. აი კუთხური, მეორე კუთხური.
მასპინძელთა კარის მიმართულებით. შეიძლება. ა? ა? შეაწოდება და რატომ გარიდა? არა, ბურთი არ გადავიდა, მე კარი გელაშულმა დააფიქსირა ბურთი ხელებში და ნახოთ აბა კონჩეტევა თუ იქნება. არა, საფი კონჩეტევა არ გამოვიდა. ოსიძე ვერ შეცდა ბურთს. უჯარიმოდ უნდა ვითამაშოთ. კიკნაძე ძალიან კარგად თამაშობს, ვეკუა. ისევ კიკნაძე. ოსიძე. უპრეიშვილი და აუტი. უპრეიშვილი. აართვის ბურთი. მოიგერი ახლა იქ. მაგრამ კოლეჯი თამაშობდა ახლა კონჩეტევის წამოწებას ურ და არ გამოვიდა. აფინდაშვილი გადაცემა მარჯვნივ, იქ პაპავა არის ბურთთან. მიიღო პაპავამ. ხოსიტაშვილი. ეკუა. დაკარგა ბურთი. აართვა ახლა კარგად თამაშობს. არა, არა, საჯმა. აი ხლა შეიძლება, თუმცა არა, არა. ცემა კარგად თამაშობს ახლა ხუმარაშვილი. აუტი. ეკუა. აგრაკოლიც მისამართ არ გამოგვივიდა და ახლა ახლა ბოლო მომენტში წაფორხილდა ახლა იქ. აუსია და ფეხი. ეტოქის ფეხბურთელს ოსიძემ, იგნაძემ, ქურდაძემ მოძებნა, ქურდაძე დაკარგა ბურთი ქურდაძემ და სახიფათო კონჩეტევა ჭანტურიძე ბურთან ჩააწოდა და ინაკური რეაქცია გამოაჩინა. ახლა დღეს შევაშურა სასაულებრივად მოიგერია ბურთი. ნუ შეხვედრის 72 წუთზე კიდევ ერთხელ გადავჭით აშკარა გოლს. მეკარე ლევან ტყეშელაშვილი. მეკარე ლევან ტყეშელაშვილი მოიგერია ურთულესი ბურთი. აი სასაულებრივად გადაარჩინა ახლა გუნდი. სასაულებრივად გადაარჩინა გუნდი აშკარა გოლს. აი ხლა შეიძლება კონჩატევაზე თამაში. პაპავამ, ნუ რა ვიცი ახლა, ვერ გავიგე ხა, ვერ შეინარჩუნა ბურთან პირველი იყო, მაგრამ ვერ შეინარჩუნა კლარჩეტევა ხობელების ვითევენ. ჩაწოდება. ხუმარაშვილი თამაშობს კარგად. და რა, ჯარიმა. და ყვითელი ბარათ. ხუმარაშვილს ყვითელი ბარათ. არა გაგიხედა ხელი უჩენა გაგიხედა 16-ია 16 თელი ბარათი ხუმარაშვილს რა ეხა და ლევანას ტელეფონ დაურიგეთ აი რო გეუნიონები ამნე სირია ეს არის სირია მას სირია ეგერა ეს პირველ შემთხვევა ეგერა გამის 73 წუთი 73 წუთზე ყითელი ბარათი ხუმარაშვილს ხუნია ვიქაური უჩშო რასაც ოი ბი ამ ბი ამ ბი
აკვე აგა თამაშობს ქეშევაშვილი მოიგერია ბურთი და მაგრაკველიძე ოსიტაშვილი ახლა დავახვედროთ გოლი და გავახვედროთ კიდეც ანა მაგრაკველიძე ბურთან და აუტი აუტი აუტს გაგრელები მოასწიან და ჩააწოდე რა კიდა კიკი ვიკი ორი ტნოს უგებს ვიჯორჯი აგუსტავს აუტი კლავ გაგრელები მოასწიან ძანეიშვილი შემოვა მინდორზე, სავარაუდოდ ის მუსიძე შეცვლის. მოვაწოდეთ, მაგრამ დავკარგეთ ბურთი, თუცა საბოლოოდ გურდაძე ჩააწოდა საჯარიმოში. ჭედია თამაშობს კარგად, ეხა მოსიძე შეინარჩუნა ბურთი, მოიგე ორთაბრძოლა, პასი იქით გააკეთა კუპრეიშვილის მისამართ, კუპრეიშვილი გასდა ონიანს, ეხლა მოსიძესთან მიდიოდა ბურთი, თუმცა აუტი. ცვლილება შეხვედრის 79 წუთი მიმდინარეობს. მოსიძე დიახ, მოსიძე. ხიზანეიშვილი შედის მინდორზე მოსიძის ნაცვლად. შული შევიდა. იმერეთმა გაუთანაბრა ჩალენჯი ხასანგარიში 1-1-ა, იქ დაახლოებით 10-12 წუთი რჩება ამ ნარჩენ შეხვედრებში. დრო ხიზანეიშვილმა ჩააწოდა და გადმოვარნილი. აი მეცა მაგრაკველიძე ვერ დაარტყა. კლავ მაგრაკველიძე და არაფერ. აპავა ფეხსით კიებს. საჯი, დუმ საჯი სასწვენის ხმა. ელი მოხდა სახეში გამწერდა აგრელები არა დაიკარგა ბურთი არა ისე აუტი მას მეტრე მოასწიან აუტს შეხვედრის 70-ე 71-ე წუთი დაიწყო მე 0-0 ანგარიში არ გახსნილა ბრავო ლიბო წესია ჩაწოდა გველი გადაცემა იქ უკან всё ატმა კარიდან ატმა კარიდან იკნაძე ვეკუა დაკიდა იქით საჯარიმოში მაგრაკველიძის მისამართი მაგრაკველიძე შეინარჩუნებს შეინ არა აუცუგე გაგრა მოასწრის შეხვედრის 72-ე წუთი მე 0-0 ანგარიში არ გახსნილა ხობში აი სადი უნდა ეს არ არის ჯარიმა აი როგორც იქნა ხომ საჯმა ჩვენ სასარგებლოდ დადო ჯარიმა გოდითი უტანით ამა ყველასწორად ეს ახოთავა ჩაასწიან საჯარიმოს დაგმო სახიფათო ეს 9 მეტრია ეუნებო ჩ
ჩაწოდება და ქურდაძე აი მე დააცალე ბიჭო დააცალე ხიდან არ ბიჭო სწორად იდგა ვერ შეცდა ეხა ბურთი ვერ შეცდა ქურდაძე ბურთს შეცდა უფრო სწორედ მაგრამ კარის მიმართულებით ვერ დაარტყა ე უგან აზე ქურიან დაზე ყიდან დაინა გენია. არა, სიტყვიერი გაფრთხილებით შემოიფარგლა, თუმცა არა ყვითელი ბარათი. ყვითელი ბარათი PPS. ყვითელი ბარათი PPS ნომერი 2. შეხვედრის 60 მე-14 წუთი. PPS მეიღო ყვითელი ბარათი. მოიგო კლა ორ გაგრელს მოუგო ხა გაფინდაშვის და კიკნაძეს. ბურთი რა გადავიდა? ალამს მოხდა, მაგრამ ზაბლოთ. თავად ფეგურთელი მასპინძელი ფეგურთელი არ ელოდა ამას და აუძე გადავიდა ბურთი. ფიზანეიშვილი. ფიზანეიშვილია ბურთი. კლავ აუტი. კლავ ჩვენი გუნდი მოასწრის. ჭედია. ჩაერთო გუნდის კაპიტანის შეტევაში. მოპირველი თვითონ იყო ბურთთან და მერე წააქცია. კლავ საჯარი მოდარტყმა ჩვენი კარის მიმართულებით კლავ სახიფათო. ანუ სახიფათო საჯარი მოდარტყმა. აი ხლა კიდევ ერთი გადავჭით. ლევან ყეშელაშვილმა ბურთი ვერ დაიჭირა, ხელში სახეში მოხვდა. შეიძლება ითქვას, შემდეგ გადმოვარდნილ ბურთზე კი მეტოქემ ფეხი აცილა და გადავჭით. გადავჭით. აუს მასპინძლები მოასწრიან შეხვედრის 60 62 წუთი მიდის შეხვედრის აპავა არა მოიგერია ბურთი მიდი ბიჭო მოგებულ მოგიწო კარგა თამაშობს ქურდაძე, კარგა თამაშობს ეხა ლევან ქურდაძე, საიმედო დაართვა ბურთი. და მაგრამ არაზუსტი პასი. ელი გუნდით ვიცავთ თავს. და გონჩეთევა. მაგრამ ქველიძე. კაცთა მეტოქეს. მისი პასი. სიბასი აი ცოტა კიგნაძეს მოხდა აგე აგე აგა თამაშობს კუმარაშვილი აუტი სამოსდამეცამეთე წუთი მიმდინარეობს შეხოდის 73 წუთი მიმდინარეობს ანგარიში არ გასინდა მე 0-0 ახოთ რა ხდება სხვაგან წოდება
მოიგერია ვეკუამ წინ პაპავას მისამართი შეინარჩუნა პაპავამ ხურთი ვიდეო სადრიგდებს ამაზე რა ხდი მას არცენასავით ხურდაძე ხურდაძე ვაიმე ხურდაძე მოჩვენე ფატმა კარიდან ხონის იმერეთ უკვე უგებს 2-1 სანეჯიხის კურს ოდიში 2-0 სამარცხებს მაჭახელას და ლიახვის 3-0 სამარცხებს უკვე აი ბიჭო ეს ბეთქს ეს და უკლაბურთ ხეშალაშვილი ვიჯორჯია 3-0 უგებს რუსთავს. შეიძლება ეხა კონჩეტევის ამოწება რა საფათო კონჩეტევი რაკეთ გაფინდაშვილი იხსნება და მეიღო კიდევაც იქვე პაპავა უნდა მოძებნოს. აი რა ძალიან ბევრი მოიდომა, ძალიან ბევრი მოიდომა ეხა გაფინდაშუმა, ძალიან ბევრი მას მანამდე შეელო ეხა კაში დათმა, ხიზანეიშვილი და აუტი. მანამდე შეელო არაერთხელ და ერთხელ. გაფინდაშვის არ დაარტყა საბოლოოდ საიმედო. ითამაშებს ძველემა. და მოიგერია თურქი აუძე, მორიგიც შულება მზადდება. კიკნაძე. ლავ არა ზუსტი პასი. მართა არგოლი. კიკნაძე. ასი მაგრაკველიძის მისამართით ვერ გააჩირა თან თამაშგარი მდგომარეობას დააფიქსირა საჯმა. თამაშგარი დააფიქსირა. მას მიძლე ფიფია ბურთან, ნომერი 17 მას მიძეთა რიგებში ვარტაგავა შემოვა. ვარტაგავა სამოდელი. ბურთელი, ხო გაგერთა რიგებში მათიაშვილი, ვაჟა მათიაშვილი შეხვედრის 79 წუთი მიმდინარეობს. შეხვედრის 76 წუთი მიმდინარეობს, ანგარიშა გახსნა ფრენოლით 0. ეკარემ დაარტყა წინ, გაგა თამაშობს ახლა კიკნაძე, თუმცა ხობელებს მიუვიდათ ბურთი და ხოსტაშმა აუძე მოიგერია. ახლა კი განხორციელდება სრულება ორივე გუნდის რიგებში, ნომერი 6 მეფიშვილი 77 წუთზე მეფიშვილის ნაცვლად ლევან ვარტაგავა, ხოლო ლევან პაპავას ნაცვლად ნომერი 10 აჯა მათიაშვილი შემოვა გაგრძელდა რიგებში ნომერი 9. აუც მოასვიან ახლა ყობელი ფეხბურთელები. მოთხორი ამას და 17 წუთი მიმდინარეობს მატჩსა, ფრე 0-0 ანგარიში არ გახსნილა. ჩაწოდება და მოვიგერიეთ. ვარტაგავა და ისი შემოსვლა კაში დარტყმით აღინიშნა, მაგრამ ძალიან არაზუსტად. დაგმყარიდან ლევან ხეშელაშვილი ბურთან შეხვედრის 78 წუთი მიმდინარეობს, ბრე 0-0. აი ხლა. საახიფათო ეტევა ჯანტურიძე. ჯანტურიძე არავინ არ უშლის ხელს ჯანტურიძე. აი კარგად თამაშობს ბოლო მომენტში ახლა იქ გაფინდაშვილი რომელიც შეეხო ახლა იგურს და საბოლოოდ არ მიუვიდა ვარტაგავას ბურთი. იკნაძე წაიქცა ხურდაძე უფროსორეთ. აცხებს აკე რა უნდა თქვენ მოაძლევენ. მინი ფეხბურთი კი არ არის. კარგად თამაშობს ახლა იქ ხიზანეიშვილი ხურდაძე, ლევან გიორგი ხურდაძე გადადის მეტოქის ნახევარზე. პასი გაფინდაშვილს. აფინდაშვილმა ისევ ხურდაძე მოძებნა.
და წელი და უთხური ლიჟები და სულ არ იყოს და მინიბელი დარბაზში გონია თავი სამოცდამეცხრამეტე წუთი დაიწყო მე 0-0 ну заинтересован матч я их моментами назвалось самоучева дазабулобитац утхури чацотება გამოიტანა ეხა იქ ფიფიამბურში არ უნდა წაფურხილდეს ეხა ნუ ვეკუა საბოლოოდ მაინც დაიკარგა ბურთი და ედია ბურთან და აუტი, აუტი. ხოშტაში მოითამაშა ძალიან კარგად. გაწოდება. და ეშელაშვილი ხურთი. აჭია და არ მაშია. არ გამოვიდა ხა პასი. აგა თამაშობს ახლა საიმედო ხოსტაშვილი. მიდი, ბიჭო, აკვდარი ვიქნები ხარ, ბიჭო, მიდი, გასულა. იქენ ქურდაძე. რაც და ერთხელს და არა ზუსტი პასი. არ არის. მე დავაბრო 4 ლამ. აუტი, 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 ვერ მიუსწრებს გამორიცხულია. მოდი 1 საათი რომ ის დაჩინო შეხო. 19 ნომერი, მინდოზე შემოდის. ხანია. იძანეშმო ჩააწოდა აუტი, გაფენდაშვილი ვერ შეეხო და კლავ დაიკარგა ბურთი. ძველი გადაცემა. და ეხლა ხელი შეუშალეს ერთმანეთს კურდაძემ და ხუმარაშვილმა საბოლოოდ ბურთი ეგარეთ ხეშელაშვილს მიუვიდა. კლავერის სარგებლეს მას მიძლემა ამით ხეშელაშვილმა დაარტყა წი. პირველი ბურთი, პირველი ბურთი. მიეთი, ბიჭო, კურდღელი იძახები, ბიჭო, არა, არა. ამაგარეთ, ამაგარემ დომარობა დაფიქსირდა. არა და როგორ ჩარდა. მაცინ მე დღეშილაში მას შეიყვანა ბურთი თამაში და აუტი. ოს გაგრელები მოასწრიან. დასრულდა შეხვედრა მცხეთაში ვიჯოჯიამ რუსთავი დაამარცხა 3-0. ხონის იმერეთმა წალენჯიხის კურს მოუგო 2-1. ლიახმა 3-0 დაამარცხა პეტრემის ქედა. ჯერ არა. ხომარა ნუ გამოჩდება რომ დამთავრდეს. სახიფათო კონჩეტევა ვართაგავა ბურთით. იგო ეხლა არქონიამ ჩაწოდა და ლავ ჩაწოდება იქნება, ჩააწოდეს, მაგრამ ბურთი მათიაშვილს უნდა მივიდეს, მივიდა კიდევაც. შეინარჩუნა ხოსიტაშვილი აკმა წინ. ერ გამოვიდა აქედან, ახლა იჭერდა მაისურით, ახლა ვეკუას ვართაგავა, მაგრამ საჯმა კიკნაძე. არაზუსტი პასი. ქურდაძე, კლავ არაზუსტი პასი. ძალიან
ბევრი წვიმია გადაცემებში. ფუდაძე თამაშობს ძალიან კარგად, გვავართა გავა. ჯარიმა. ჯარიმა. სარიშვილი, ალექსანდრე სარიშვილი შემოა მინდორზე. კუპრეიშვილი შეცვლის, შეხვედრის 93 წუთზე. კუპრეიშვილი გაფრინდა შეს, უბრალოდ. აჯარიმოს ჩაასწვიან ახლა მასპინძლები. ბრავო! ჩაწოდება და ხუმარაშვილი თამაშობს ძალიან კარგად. აი ხა იქ. საჯი ვერ ხედავს იქ. აუტი ჩვენი, აუტი ჩვენია. იქ ერთ-ერთი გაგრელი ფეხბურთელი დაშავდა. კიდევ ერთი ცვლილება ქიტიაშვილი შემოვა გაგრელთა რიგებში. რაზა ვიტო. ვაგავი დაბუტა. აგა თამაშობს ახლა ქურდაძე, გიორგი ქურდაძე ჩაჭრა, მეტოქის შეტევა. ჯარიმ არ არის? და ჯარიმდნენ, ქიტიაშვილი შემოა მინდორზე. ცვლილება განხორციელდება. დია ქიტიაშვილი შემოდის მინდორზე, უკვე 80. ის შეცვლის ნახოთ ქიტიაშვილი. მაგრაქველი წეს. ჩათო წა სარიშვილი საჯარიმოში. 96 წუთი მიმდინარეობს, ჩაწვის საჯარიმოში ნახოთ თუ გამოუვა კარგად. არა. ძალიან დაბალი წავიდა ეს პასი და საკიფათო თამაში დააფიქსირა ხა მათიაშვილის ხრიდან საჯმა. ხუმარაშვილი მოიგო ხუმარაშვილმა. და ჯარიმა ახლა საჯმა მეტოქე ფეხბურთელი ხიზანეიშვილი თამბზოლაში. დასულდა შეხვედრა ტყიბულში, სადაც მეშახტე დაამარცხა ჩხერიმელასთან 0-1. ზედიზე 3 მარცხი ტყიბულელების. მობელებთან, გაგრასთან და ეხა შინ წააგეს ჩერიმელასთან. და ატყეშილაშვილმა წინ, ხიზანეიშვილმა თავით ითამაშა. ბურთი მიუვიდა ქურდაძ სარიშვილს უკაცრავად, ქურდაძე. ლავ ქურდაძე გასთა ერთ ფეხბურთელს, გასთა მეორეს. ბიჭო ზედმეტია, ზედმეტი. და ხუმარაშვილი თამაშობს ეხლა ლომაიასთან. ვეკუა. არაბელი არ არის. აუტი. რაგა თამაშობს კიკნაძე, არც ამ შემთხვევაში დაფიქსირდა ჯარიმა. ეხლა იქ ხელი თამაში პენალტი თხოვდნენ სტუმრები და მათიაშვილი და ერთი მცველი წინააღმდეგ ნახოთ. და არა, მოიგე. კარგი თამაშობს, კარგად ითამაშა. ეს გოგონა გოგენაია იყო, გოგენია იყო. აგადი თამაშა ვერ შეინარჩუნა ბურთი ვეკუა. პასი სარიშვილს, ლავეკუა. აცეთ გუნც არ აღმაყოფილებს ეხა ფრე, ფაქტია. მიიღეთ ბიჭო. ვეკუა, აუტი. მოდიში, მოდიშმა მოუგო მაჭახელას. დიახმა მოუგო ბეთლემს. ოზურგეთის მერცხალსა და ბორჯომსა და ალგეთსა და სამგურალ შორის მიდის კიდევ შეხვედრა, ჯერ დასრულებულა. ჩვენთან შეხვედრის 98 წუთი მიმდინარეობს. დაგვაჯარიმა. საჯმა გოგონ ვართაგავამ შეიყვანა გუნდამაში ჩედია. შეხვდი ბიჭო, შეხვდი.
ჭანტურიძე ჩააწოდა და ბატმა კარიდან. ბატმა კარიდან შეხვედრის 99 წუთი დაიწყო. შელაშვილი შეიყვანს ბურთ თამაში. წინ ლავ მოიგეს ხობელემა ვეკუა ბურთით. კარგი გადაცემა გაუკეთა ახლა ფურდაძეს, ნახოთ. დადი რაღაც ვიმე, ჩემი ახლა უკვე ანტენალი და ის იქნებოდა ახლა ეპორტი. ტიკი მიკი გინდა კაცო. სარიშვილი ჩაწოდა და თამაშგარე დაფიქსირდა. არა, საჯი პენალტს ნიშნავს, გვერდითმა საჯმა თამაშგარე დააფიქსირა, ნახოთ რა მოხდება. ნუ ფაქტია რომ ნახოთ ვიზე დააფიქსირდა ეხა თამაშგარე მდგომარეობა, თუ ვინც ბურთზე თამაშობდა. ნაფხელა ენა გამოეთერია, გამოდი ბიჭო. ნახოთ რას გადაწყვეტს მთავარი არბიტრი. ამან ხოთი ეს თორე. თავის ყალე და პირველი ბურთს უყუროთ. პირველი ბურთი. რთული ახლა რაიმის თქმა. თავარმა საჯმა პენალტი დააფიქსირა, მაგრამ გვერდითმა თამაშგარე ნახავთ ჩანაწერში აუცილებლა, თუმცა ძალიან რთული ახლა აქედან გამოჩნდეს იმის იყო თუ არა თამაშგარემ მდგომარეობა, ძალიან რთულია. მინდა რომ უკვე დასრულდა. ძირითადად რომ ამოიწურა ვეკუა. არ უნდა დაკარგოს ბურთი კიკნაძე. ეს ბოლო შეტევებია, ჯერსაც დამატებით რო არ უჩვენებია, რამდენს დაამატებს. ჩაწოდება არაზუსტად მიდაბერ გელაშულზე. კარგა თამაშობს ახლა ლევან ქურდაძე. 4 წუთი დაამატა ახლა მსაჯმა. აუტი. აგრელები მოასწიან 4 წუთი. საკმაოდ დაიძაბა მატჩი. ძალიან საინტერესო მატჩი ვიხილეთ. პირდაპირ უნდა ვთქვა, ძალიან რთული ახლა აქედან გადაღებულზე ითქვას, იქ პენალტი იყო თუ თამაშგარე. ძალიან რთულია. ამ შემთხვევაში უნდა ვენდოთ ჩვენ მსაჯებს. თუმცა ასე გადაწყვეტილება მიიღეს. აუტი, აუტი. აუ გაგრამ მოაწვდის. ალგეთის სამგურალი დასრულდა. სარიშვილი. ვაიმე, ბიჭო. აი სამწუხაროდ აი ბურთის. აი ახლა, აი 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 ბოლო, აგა თამაშობენ ძველები ძალიან კარგა და საიმედოდ. არ არის ჯარიმა? აუ ხა იქ ჯარი მაგა იქით რაღაცა. ნუ ხა თამაში ისე წარიმართა, მოდი ვაღიარო თქვათ რომ ამ შემთხვევაში ფრეც არ უნდა იყოს ჩვენთვის ურიგო. ატმა წინ მათიაშვილის მისამართით. რა თამაშ წესების დარღვევა და აფიქსირა მსაჯმა მათიაშვილის მხრიდან. გილაგეთი ბურთი ხოლმე გუშინ.
ჭედია ბატონი გოლის ავტორი.
მომენტი არა. აი ვორა. ჩასვის და თამაშგარეთ მიურხე. იზამიშვილი ჩაწოდება. აი ეგ რა თამაშგარე დააფიქსირა მას. არა, არა. მანამდე რამეშია. მანამდე. აი ეს აი ჩაწოდება არის, აი. ანუ ეხა ეს აი აი ეს მომენტია რა. აი ეს აქციებს რა თამაშგარეს აფიქსირებს. აგერ არის. შეიძლება ეს წინარეს. პენალტი დადო კაცო, პენალტი დადო. პენალტი დებს, აგე პენალტი დადო. ეს დებს პენალტი და ის აწევს კურალიძე იმას. და ვიზე წევს რა ზუსტად მაგიჩას. ნახევარ პოზიცია ასე და აქეთ. ხო, ეხა გადაღებულ შეხესია და აი მე რე საბოლოო ვარიანტს ვნახავთ რა. გადაღებულ შეხესია. დადო პენალტი და პენალტი გააუქმა.